როგორია რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობები, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებისა და ამერიკის. რუსეთთან სავაჭრო ბრუნვაში, როგორც ცნობილია, საქართველოს წილი 0.3%-ია. რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, ამერიკის შეერთებული შტატების 2% შეადგენს, თურქეთის 8%-ია, ჩინეთის 22%, ევროკავშირის წილი კი რუსეთის სავაჭრო ბრუნვაში 32%-ია. რუსეთთან ევროკავშირის სავაჭრო ბრუნვა საქართველოს მაჩვენებელს 110-ჯერ აღემატება, ამერიკისა კი 6-ჯერ. საკითხს ტრადიციულად მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები. თამარ შარიქაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობებისთვის საჭიროა რეალიზმი და პრაგმატიზმი, თუმცა ოპოზიციის ნაწილი დარწმუნებულია, რომ ხელისუფლება სწორედ ამ ცნებებს ვერ იყენებს. ამბობენ, რომ რთული გამოწვევის ფონზე მართველ პარტიას ოკუპანტთან სავაჭრო ურთიერთობის საკუთარი ფორმა არ გააჩნია, რაც სამომავლოდ ქვეყნის ინტერესებს დააზიანებს. მართველი პარტია კი ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ყოველთვის იმოქმედებს ქართველი ხალხის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით. ოპოზიციას კი შეახსენებენ იმ ციფრებს, რომელიც ევროკავშირისა და საქართველოს რუსეთთან ვაჭრობის მაჩვენებელს ასახავს. შეგახსენებთ, რომ 2010-2022 წლებში ევროკავშირის მიერ რუსეთისგან შეძენილი პროდუქციის ღირებულება 2.5 ტრილიონი დოლარია. ამავე წლებში კი ეს მაჩვენებელი საქართველოს შემთხვევაში 10 მილიარდს აღწევს. ჩვენი ქვეყანა კეთილს მიზეერა დასრულებს ყველა იმ ვალდებულებას, რაც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას და დღემდე ვერცერთი ფაქტი კი არა, ვერცერთი ეჭვის აღმძვრელი მიზეზიც კი არ გაჩენილა ამასთან დაკავშირებით და მხოლოდ სპეკულაციები გვესმოდა, მხოლოდ დეზინფორმაციები გვესმოდა და ეს იყო ჰიბრიდული ომი საქართველოს წინააღმდეგ, რომელსაც ჩვენ ვიგებთ და მოვიგებთ მომავალშიც. და აი ისინი, ვინც ორმაგი სტანდარტებით გამოდიან ამ შემთხვევაში, ფიქრობ, რომ აი ამ დეზინფორმაციის კამპანიის პარალელურად საკუთარ ორმაგ სტანდარტის ბუნებას უფრო მეტად დავლენენ. რანაწილში ვაჭრობს ევროკავშირი და რანაწილში არ ვაჭრობს, ხო, სანქციებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი მკაფიო განმარტება ევროკავშირის მხრიდან გაკეთდა. ეხა პროპაგანდის ნაწილია ეს ხელისუფლების, იმიტომ რომ რაღაცით ამ ადამიანებმა უნდა გაამართლონ რუსეთის გადაწყვეტილება და ხედავთ, რითი ამართლებენ, ხო, ანუ შეხვდნენ ფაქტიურად ძალიან დიდი ზარზეიმით ამ ამბავს, თქოს რომ ამაში არაფერი განსაკუთრებული არ არის და დაიწყეს ევროკავშირის მაქსიმალური დისკრედიტაცია. საქართველოს ხელისუფლება იყენებს ცნებებს, როგორც რეალიზმი და პრაგმატიზმი, მაგრამ ჩვენ გვესმოდეს, რომ არცერც არაფერს არ თვალგაჩინე იმ პოლიტიკასთან, რასაც ატარებს დღევანდელი ხელისუფლება. რეალიზმი და პრაგმატიზმი ნიშნავს შენი სასიცოცხლო მტრის მიერ შექმნილი პოლიტიკის წინააღმდეგ ისე ლავირებას, რომ შენი ეროვნული ინტერესები არ დაზარალდეს. დღეს ჩვენ ხედავთ არა რეალიზმს, ან პრაგმატიზმს, არამედ ხედავთ კოლაბორაციას, რაც ნიშნავს კრის პოლიტიკური ინტერესების და მისი რიტორიკის ერთ-ერთში გატარებას. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი რუსეთიდან გაზის იმპორტსაც უკავშირდება. ამ მიმართულებით 2022 წელს ევროკავშირის მიერ რუსეთისთვის გადახდილი თანხა 50 მილიარდ დოლარზე მეტია. ამავე წელს საქართველოს შემთხვევაში ეს მაჩვენებელი 112 მილიარდ დოლარში ადგენს. ოპოზიციის ნაწილი ოკუპანტ ქვეყანასთან ეკონომიკურ ურთიერთობაში პრობლემას ხედავს. ამბობენ, რომ ქართული ოცნება პრორუსული პოლიტიკით მოქმედებს. მართველი პარტიის პოზიცია კი უცვლელია. ყველა ქვეყანამ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე უნდა იმოქმედოს. მადლობა, პირდაპირ ეთერში თამარ შარიქაძე საუბრობდა.